რუსთავისი იუსტიციის სახლში დღეს თამაში Just Game მესამე ფინალური ეტაპის მონაწილეებსა და პირველი ორი ტურის გამარჯვებულებს უმასპინძლეს. მათ სპეციალური საჩუქრები გადაეცათ. პირველი ეტაპის 30 საუკეთესო მოთამაშე ID ბარათების წარმკითხველები დაჯილდოვდნენ, მეორე ტურის გამარჯვებულებს კი ელექტრონულ პირადობის მოწმობებთან ერთად საქართველოს მოქალაქის პასპორტები გადაეცათ. მონაწილეობა მივიღეთ, მთელი ოჯახი ვიღებთ მონაწილეობას და გავიმარჯვეთ ამ 30 გამარჯვებულს შორის აღმოსავლეთ ჩვენს გათამაშებაში იყო პასპორტი, რომლის მისაღებად და 35-ის მისაღებად გამოცხადეთ იუსტიციის სახლში. დღეს გამომავლინეს 30 გამარჯვებული, უკვე ორი მათგანი იუსტიციის სახლში მოვიდა და გადავეცით პრიზები და ახლა უკვე დაიწყო მესამე ეტაპი. ამ შემთხვევაში გამოდის შეკითხვა ეკრანზე და მოხმარებელი 4 სავარაუდო პასუხიდან იჩენს ერთ სწორ პასუხს. და სუპერპრიზი შეიძლება ითქვას, ეს არის მაკის მაკეარები.